Araperi ar gaugeta ჩვენ სოფლის მეურნეობის მუშაკებს. ინვესტიციები ცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაში. ყავს მტრები და ჩვენ არ ყავს მტრები მეორე ქართულში. 80% ჩვენი შემოტა ჩვენი მოხმარებული სწავლათა უკვე დაიწყებს მუშაობა. ეს მისცემ საშუალებას არ არის საკმარისი. იმ ბავშვებს ქვეყანა. საქართველო არის სოფლის მეურნეობის ქვეყანა და ზუგდიდი გადაიქცევა ცენტრად. ზუგდიდი იყო და ყოველთვის იქნება სამეგრელოს გვირგვინი. Და არა ლაზიკა, როგორც ეს თქვა პრეზიდენტმა და მე მინდა მას უთხრა, რომ ზუგდიდი ისეთი ძლიერი გახდება, როგორც რაიონი, რომ მიმზიდველი იქნება აფხაზებისთვისაც და ზუგდიდიდან დაიწყებთ ჩვენ ჩვენი ქვეყნის გამთლიანებას, ჩვენი აფხაზებთან ჩვენი მეგობრობის და ეს გაგრძელებას და ასევე ზუგდიდიდან დაიწყებთ ეროვნული სახელმწიფოს მშენებლობას, რომელიც ჯერ კიდევ გავაგრძელებთ, რომელიც ჯერ კიდევ ზვიად გამსახურდიამ და მერაბ კოსტავამ დაიწყეს 20 წლის წინ და მართ დაცალდათ. ეს არის ისტორიული შანსი, რომელიც ყველას გვაქვს ძალიან კარგად გასიგრძეგანებული და ამიტომ დარწმუნებული ვარ ამ უპრეცედენტო დაკვირვების პირობებში სამართლიანად ჩატარდება არჩევნები და ჩვენ მოვიპოვეთ დამსახურებულ გამარჯვებას.